იფიცებიან ვითომ კომპანიები, რომელთა ხელმძღვანელებიც ნაცმოძრაობას უჭერენ მხარს, მაგრამ ამ კომპანიებშიც კი ისინი სრულ უმცირესობაში აღმოჩნდნენ. ამის შესახებ მამუკა მდინარაძემ ჟურნალისტებთან საუბრისას განაცხადა. როგორ ფიქრობ, პარლამენტმა და ყოფილი იქნება კომისიის მუშაობა? ხო, იცი რა, ურთულესი კითხვა ადამიანისთვის, რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, იმიტომ რომ სრულყოფილი პირდაპირ ვამბობ, ვერ იქნება იმ თვალსაზრისით, რომ შეუძლებელია ნაცების დანაშაული მთლიანად გამოიძიო. რა 12 წლის განმავლობაში ვერ მოხერხდა, პროკურატურაში შესაბამისი დეპარტამენტი იყო. მაგრამ თვალსაჩინოებისათვის ბევრი ქეისი შეიძლება ჩვენ საზოგადოებას წარვუდგინოთ, გავიაროთ, გამოვიძიოთ საპარლამენტო კომისიის ფორმატში, იმისათვის, რომ მსგავსი ჩადენა ვეღარასდროს ვერავინ გაბედოს. იმიტომ რომ როგორც აღმოჩნდა, დღეს არსებობენ კიდევ საქართველოში ადამიანები, რომლებიც ნაცთან ერთად დგანან და აპროტესტებენ ძალადობას. აპროტესტებენ თითქოს და რუსული საქმის კეთებას. რუსთაველზე ებრძვიან რუსეთს ადამიანები, რომლებიც დგანან ნაცების დაორგანიზებულ აქციას და მერე ბრაზდებიან, რომ არაო, ჩვენო თვითორგანიზებით ვართო, აქო წარმოდგენილებიო და ვერც ერთ მათგანს კითხვა რომ დაუსვა, ისინი კი არა, თქვენ ნახეთ თქვენი კოლეგა, მთავარი არხის ჟურნალისტი წავიდა საერთოდ ინტერვიუდან, როდესაც მან ვერ დაასახელა 12 წლის განმავლობაში ქართული ოცნების მიერ გადადგმული ისეთი ნაბიჯი, რომელიც რაღაცაში აწყობდა რაც იმას რუსეთს. წარმოუდგენელია, თუმცა ჩვენ შეგვიძლია ათეულობით დავასახელოთ ისეთი, რაც ნაცმოძრაობამ ჩაიდინა რუსების სასარგებლოდ. ყოველ შემთხვევაში ჩვენ უნდა უზრუნველყოთ ყველაზე მეტად ის ამბავი, რომ ნაცობა უკავშირდებოდეს იმ რეალობას, რასაც რუსეთის სასარგებლო იდიოტიზმი შეიძლება ერქვას, სხვა ქვეყნების სასარგებლო მოქმედებები, რაც ჩაიდინეს მათ ბოროტების სახით მათი 9 წლიანი რეჟიმის დროს. პროკურატურამ არჩევნების სავარაუდო გაყალბების საქმეზე ექსპერტებთან ერთად ჩაატარა საგამოძიებო ექსპერიმენტი, მოვისმინეთ, რომ არ დადასტურდა არც ერთი შემთხვევა, რაზეც აპელირებდა ამ ხნის განმავლობაში თქვენი ოპოზიცია. სხვათა შორის ვნახე, გავიგე. სხვათა შორის ვნახე პროკურატურის დღევანდელი ბრიფინგი და მეც მოვუწოდებ, ვუერთდები ბრალდების მხარეს ამ შემთხვევაში, ანუ პროკურატურას იმაში, რომ თუ კი ვინმეს რაიმე ერთი ფაქტი აქვს გაყალბებასთან დაკავშირებით, 300 000-ზე კი არ არის საუბარი. აი 300 ხმის გაყალბება როგორ მოხდა? მივიდნენ და უთხრან პროკურატურას, რატო უმალავენ? 300 000 ხმა გაყალბდაო, ხო გვიმტკიცებენ? 300 ხმის, 300 000-ის კი არა, 300 ხმის გაყალბების რაიმე ელემენტარული მტკიცებულება დატოვონ. კი ბატონო, და გიორგი გახარიას ანუ ეს რატოა მნიშვნელოვანი, იცით, ბოდიში? იცით რატოა მნიშვნელოვანი? ხალხი გამოდის და იძახს, რომ ვითხოვთ ახალ არჩევნებს. გავიგე, რომ თავისი აზრი აქვთ იმათ და ნაცმა დაარწმუნა ამაში თუ სხვა გარემოებამ. რატო ითხოვ ახალ არჩევნებს? 300 ხმის გაყალბების მტკიცებულება დადე, არა 300 000, 300. და მერე მოითხოვე, კი ბატონო, მაგრამ ამას რო ვერ აკეთებ, რას ითხოვ? ესე თქვენც მოითხოვეთ სხვა რაღაცა და აი ესე არგუმენტის გარეშე რაღაცების მოთხოვნას, რა ვიცი, ექნება საფუძველი და უნდა დააკმაყოფილოს რომელიმე ქვეყნის რომელიმე ხელისუფლებამ 300 ხმის გაყალბების მტკიცებულება დაიდოს და მერე ვილაპარაკოთ ახალ არჩევნებზე. და მაშინ მიზანი რა შეიძლება იყოს, აი აპელირება მუდმივად ამაზე და თან პარალელურად როცა არ თანამშრომლობენ. ხო? იმიტომ რომ სიყალბე. სიყალბე და დავალებები გარედან. სიყალბე, ვიღაცა შეიძლება მლუცველია, ვიღაცა დავალებით მოქმედებს, იმ დღეს სხვათა შორის ვთქვი, მაგალითად მსახიობები გამოდიან აქტიურად, მათი ნაწილი აქტიურად ჩაერთო იმ კამპანიაში, რა მავნებლური კამპანიაც ეხლა ქვეყანაში მიდის, ხო? მათი მხრიდან. ის ხალხი ვიღაცები რო ტრენინგდებოდნენ, ლიდერები ამ კამპანიის. დანარჩენმა მსახიობებმა კითხონ, რატო ხდება ისე, რომ თქვენ რაღაც ტრენინგებზე იყავით და ჩვენ არ ვიცით, ერთი წელია რომ გატრენინგებენ, რაში გატრენინგებენ? კითხვა დაუსვან, ხო შეიძლება? კონკრეტული ლიდერები ყავს მათი მხრიდან, ხო, ამ ამბავს. რაში გატრენინგებდნენო და რატო მალავდით ამ ამბავს? რატო არავინ არავის არ ეკითხება? კითხონ და ყველაფერი ნათელი გახდება. გიორგი ღახარიას ინციდენტთან დაკავშირებითაც მინდა გეტყოთ, თქვენ კადრებსაც ნახავდით, რომელიც სულ სხვა რეალობას აღწევს. იმისგან ბოდიში დავასრულებ, იმისგან განსხვავებით, რაზეც საუბრობენ მათ შორის თქვენი ოპონენტები, ხომ? რომ გვითხრათ აი ამ მომხდარ ფაქტზე თქვენი შეფასება? ოცნების წევრების უშუალო ჩართულობაზე, ანუ უშუალო ჩართულობა რას? კადრებზე რომ გიპასუხოთ პირველ რიგში. თავდასხმა საიდან იყო პირველი? თქვენ საიდან ხართ ბოდიში? დიახ, საიდან პატარა? ხო და ვინ იყო პირველი, მე ვგულისხმობ ქართული ოცნების წევრები. თავდასხმას პირველი ჭირდება. ქართულები და ნახეთ, ასე მარტივად არ არის. გავიგე, გავიგე. შესაბამისად გამარჯვებული. რა თქმა უნდა. ნახეთ, ჩვენ ვარ ჩამოვყალიბდეთ ვინ ვის დაესხა თავს. იყო სიტყვიერი კამათი და არსებობს კადრი, რომლის მიხედვითაც გახარიამ სახეში ჭიქა ჩაარტყა დიმიტრი სამხარაძეს. ასე იყო თუ არ იყო? ხო იყო ასე. დიმიტრი სამხარაძის რეაქცია საპასუხო იყო თუ არ იყო? თუ საპასუხო რეაქცია იყო, თავდასხმა როგორ არის? ანუ ამაზე უნდა ჩამოვყალიბდეთ. ანუ ჩვენ უკვე რას გვაგუებენ, იცით? რაღაცა საკუთარი თვალით რო ვნახავთ, იმის საწინააღმდეგო მოქმედებებსაც კი. აი ამას გვაგუებენ და რანაირად არის ეს ამბავი? ანუ ჭიქა ჩაარტყა სახეში გიორგი გახარიამ დიმიტრი სამხარაძეს, მაგრამ თავდასხმა იყო გახარიაზე. რანაირი მსჯელობაა, ვის მოსდის ეს აზრად? ჯერ იმედი რომ დაადანაშაულეს დღეს, კადრები რომ გავრცელდა, უფრო სწორად ინფორმაცია რომ გავრცელდა. ხო, ინფორმაცია რომ გავრცელდა იმასთან დაკავშირებით, რომ გახარია იყო ინიციატორი ფიზიკური დაპირისპირებისო, რა ამბავი ატყდა სოციალურ ქსელებში გახსოვთ, ხო? ხო, ხო ასეა. არა, ერთი წამით. აჭარის ტელევიზია სვავს შეკითხვას, დაუმონტაჟებელი კი არა, რაც არ უნდა იყოს, რა ნაწილიც არ უნდა იყოს. თავიდან, ანუ მანამდე იყო დაპირისპირება? სრული და არასრული, რაც იყო, ორი ვიდეოა და ორივე სრული, ერთია ორი თუ სამწამიანი და მეორეა ცოტა ვრცელი. ორივე სრული, ერთიც და მეორეც. სრული რას ნიშნავს? თავიდან ბოლომდე არ აღწერს. არა, არა, არა. მთლიანი ფაქტის დამსახველი არ არის, არის დაწყება და არის ბოლო მომენტი. დაწყება ხო ნამდვილად არის. მე რაზეც ვლაპარაკობ ეხლა იმას სრული ვიდეო საერთოდ არ ჭირდება, ხო? შუაში რა მოხდა? ამას ჩვენებებით გაარკვევენ, თუ სხვა ვიდეო არ იქნება, ალბათ სხვა კადრებიც იქნება, ხო? იქ ალბათ ვიდეო მეთვალყურეობა იქნებოდა, ხო? სასტუმროა, მაგრამ დაწყების კადრები ხო ნახეთ თქვენი საკუთარი თვალით. შესაბამისად, იმედი რო დაადანაშაულეს და დაამონატეს დღეს რომ როგორ ვინ იყო და ეხლა რო გამქრალები არიან, საერთოდ კომენტარს აღარ აკეთებენ. რატო ხდება? შესაბამისად, ეს იმას ნიშნავს, რომ გახარია უნდა დაფიქრდეს იმაზე, ხომ არ აქვს ადგილი სახელმწიფო პოლიტიკური თანამდებობის პირზე თავდასხმის მცდელობაზე, რაც საკმაოდ მძიმე მუხლია, მაგრამ ეს ჩემი ვარაუდია მხოლოდ. ანუ ის თავს დაესხა დიტო სამხარაძეს, ფიზიკური ძალადობა პირველი იყო მისი მხრიდან. აი ეხლა გამოსაძიებელია მხოლოდ ის, რომ ეს ამას პოლიტიკური სარჩული ედო თუ არა, თუ ასე იყო, უმძიმესი მუხლია 325 თუ არ ვცდები და ამის 325 მუხლის მცდელობას, ჩადენის მცდელობას ხომ არ ქონდა ადგილი, დიტო სამხარაძე თავად გაცემს გამოძიებას პასუხს, საპასუხო რეაქცია იყო თუ არა, ხო აბა რა იყო, მაგრამ ბუნებრივია ამას ფორმალური სხვა საკითხების გარკვევა სჭირდება და მერე თავს დამესხნენ და წამებულის როლში გამოსვლა ადვილია. შენ ნუ ესხმი თავიდან თავს, თორე პასუხს ყველა მიიღებს. ეს ბუნებრივი ამბავია, მათ შორის თავდაცვის მიზნითაც. რა ეხა თავს ხო არ გაალახინებ? ვიღაცა თავს გესხმის თავი უნდა დაიცვა, ხო? ჭიქას რო ჩაგარტყავენ სახეში, უნდა გაჩერდე და რას კადრულოდ ბატონო, უნდა უთხრა, თავს დაგესხმებიან, უნდა გაცე პასუხი. თავდასხმაც უნდა გავარჩიოთ და პასუხის გაცემაც უნდა გავარჩიოთ და ყველაფერს თავის სახელი დავარქვათ. თქვენ ბატონო მამუკა ბოდიში, იგივე ბრალდებებს ამბობდნენ აი ზია ამაღლობელის დაკავების დროსაც, რომ მონტაჟი იყო თითქოს ის კადრი და მას არ ჩაუდენია ის, რაზეც პრინციპში რასაც ედავება გამოძიება მას. აი ეს თქვენი აზრით სპეკულაცია, აი ეს აღარაფერი აღარ არის. როცა კადრები ეს არის მარაზმი. როდესაც ბოდიში. ახლავე. ახლავე, რატო ჩხუბობ? ნახეთ. როდესაც ჩვენ პირდაპირ ეთერში ვხედავთ, როგორ აჩერებს ქურთუკით ქალბატონი პოლიციას, პოლიციელს, პოლიციის უფროსს რა მნიშვნელობა აქვს? პოლიციელს და შემდეგ სახეში ურტყავს და ამბობენ, რომ ეს მოგონილი ამბავია, ნანახის საწინააღმდეგოდ მიდიან. ანუ ერთია რაც უყურებ თურმე და მეორეა სხვა სიმართლე, ანუ მოდელირებული სიმართლე და რასაც უყურებ ჩვენ იმის უნდა გვჯეროდეს და არა იმას, რასაც ვიღაც ნაცი გვეუბნება. მაგალითად ის ადამიანი, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდზე რომ კადრები გადიოდა, ამბობდა რომ ესე ტყუილიაო ქართულმა ოცნებამ მოიგონაო. დააზუსტეთ იგივე. რა? რამდენი თავდასხმა იყო? ერთი მახსოვს TV პირველი, სხვა რომელი იყო? გოგავაძე იყო მეორე, კი უკაცრავად. კი. მზია ამაღლობელის მიმართ პირდაპირ ეთერში მტკიცებულება შექმნა თავად მზია ამაღლობელმა და დიდი იდენტიფიცირება არ ჭირდება, ნიღბის გარეშეა და ნიღბიან ადამიანებზე ინფორმაცია აქვს ნაცმოძრაობის წევრებს. ერთ-ერთის შვილი, როგორც მაშინ თავად სოციალურ ქსელებში აცხადებდნენ, არის მეგობარი თავდამსხმელების. არც ერთი მათგანი არ თანამშრომლობს გამოძიებასთან. მათ სპეციალურად ჩიხში შეყავთ გამოძიება, რომ საქმე არ გაიხსნას და მერე თქვენ კითხვები დასვათ, რომ რამდენად რელევანტურია. ანუ ერთი გაუხსნელი საქმის გამო მეორე საქმე, როდესაც პირდაპირ ეთერში იყო თვალნათლივი და დიდი გახსნა აღარ ჭირდებოდა და გახსნილი იყო იმთავითვე, ვერ დარჩება რეაგირების გარეშე, ხო? ნაცებმა დაგეგმეს რაღაცეები, ნაცები იღებდნენ მონაწილეობას, როგორც აღმოჩნდა და მთელი სოციალური ქსელი იმაზე ლაპარაკობდა და შემდეგ ნაცებმავე შეიყვანეს ჩიხში გამოძიება. მოვუწოდებ ისევე როგორც წეღან რომ კითხვა დამისვა თქვენმა კოლეგამ, არჩევნების ვითომ და გაყალბების საქმე, მოვუწოდებ ყველა ადამიანს, ვინც იცნობს იმ ნიღბიან ადამიანებს, რომლებიც თავს დაესხნენ TV პირველი ჟურნალისტს, რაც არ უნდა გამარზენი მოქმედებების ავტორებთან ჰქონდეს საქმე, ისინი ამ შემთხვევაში დაზარალებულები არიან, ყოვლად დაუშვებელია ის ქმედება, რაც ჩვენ ვნახეთ პირდაპირ ეთერში და ითანამშრომლოს ყველამ ამ საქმის გახსნის მიზნით. შესაბამისად, ჩიხში თავად შეყავთ გამოძიება და შემდეგ თვითონვე ვითომ ნერვიულობენ ამ ჩიხში შეყვანილ გამოძიებას.